გაათავისუფლეს თუ არა თბილისის მერიას დაქვემდებარებული სამსახურიდან გამოჩენილი სპორტსმენი პოლიტიკური ნიშნით. მას შემდეგ რაც ნაციონალურ მოძრაობას შეუერთა რევაზ ჩომახიძემ მალევე სამსახური დაკარგა. მერია ამბობს, რომ ოპოზიციური პარტიის წევრს კონტრაქტის ვადა ამოეწურა. რევაზ ჩომახიძე კი მის გათავისუფლებას პირადად კალაძის გადაწყვეტილებას უწოდებს პოლიტიკური ნიშნით. Nationaluri მოძრაობის ახალი გუნდის წევრის რევაზ ჩომახიძის განცხადებით ის მერიის აიპიდან იმიტომ გაათავისუფლეს რომ რამდენიმე თვის წინ ნაციონალურ მოძრაობას შეუერთდა. ევროპის ჩემპიონი და წყალბურთის ეროვნული ნაკრების მწვრთნელი თბილისის წყალბურთის კლუბს 5 წელი ხელმძღვანელობდა. Თუმცა კახა კალაძის გადაწყვეტილებით მას პოლიტიკური ნიშნით ხელშეკრულება აღარ გაუგრძელეს. ჩავერთე პოლიტიკურ პროცესებში სავარაუდოდ ამან გამოიწვია ეს გადაწყვეტილება. Რა თქმა უნდა წუხარ რომ ამ შენობაში და ჩვენ ქვეყანაში მუშაობენ ადამიანები, რომლებიც ღებულობენ გადაწყვეტილებას პოლიტიკური მოტივებით. მე არაფერს არ ვეთხოვ და არ ვაპირებ ჩივილს და სასამართლოში საქმის წაღებას უდავოდ. მესაც გეტყვით, წარმატებას უსურვებ ამ კლუბს. პოლიტიკური ნიშნით დევნაზე საუბრობენ ოპოზიციაშიც. მათი თქმით ეს ქართული ოცნების ხელწერაა და მათთვის ოპოზიციურად განწყობილი ადამიანების სამსახურში ყოფნა მიუღებელია. რევაზ ჩომახიძის სამსახურიდან გათავისუფლებაზე კი პასუხისმგებლობას უშუალოდ თბილისის მერს კახი კალაძეს აკისრებენ. თუ ვინმე იყო წარმატებული წყალბურთში და თუ ვინმე საქართველოს სახელი გაუთქვა, მათ შორის იყო რევაზ ჩომახიძე და ამასობაში ეს კაცი 5 წლის განმავლობაში იყო დედაქალაქის მერიაში აი ამ კონკრეტულ თანამდებობაზე. ჩემი აზრით კახი კალაძეს ხვენოდეს, როგორც ყოფილ სპორტსმენს, რომ ასე ექცევა დამსახურებულ სპორტსმენებს. ქართული ოცნების პირობებში ძალიან ბევრჯერ ნახეთ, როგორ იყენებენ სახელმწიფო სამსახურს პოლიტიკური ნიშნით და მიმდინარეობს ასევე განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრების ადამიანების შევიწროება და არ იქნება გასაკვირი, რომ ეს ადამიანიც გამხდარიყო ქართული ოცნების მსხვერპლი. ფორმულასთან ვეტერანი წყალბურთელის ყოფილი თანამშრომლები აცხადებენ, რომ მას ხელშეკრულების ვადა 6 აპრილს ამოეწურა და ჩომახიძეს თანამდებობის დატოვება მოუწია. მათივე ინფორმაციით, მისი გათავისუფლება პოლიტიკური ნიშნით არ მომხდარა და საკითხი მთავრობის ხდომაზე გადაწყდა. 6 აპრილს გაუვიდა ხელშეკრულებას ვადა და გაგრძელება აღარ მოხდა ხელშეკრულების. არა, მარტო დირექტორს ჰქონდა ეგრე ხელშეკრულება. დანარჩენს იანვრიდან დეკემბრის-ივნისის ბოლომდე აქვს. მთავრობის ხდომაზე იყო ეგ ყველაფერი. როგორც ხდება დირექტორი ეგრე ინიშნება. იგივე პოზიცია აქვს თბილისის მერიაშიც. ოფიციალური განცხადების მიხედვით მერია უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას თითქოს და რევაზ ჩომახიძე თანამდებობიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლდა. რევაზ ჩომახიძე თანამდებობიდან არ გათავისუფლებულა. მას ამოეწურა შრომითი ხელშეკრულების ვადა. მომხდარი არანაირად არ უკავშირდება პოლიტიკას. წყალბურთის ლეგენდა რევაზ ჩომახიძე თბილისის წყალბურთის კლუბს 2016 წლიდან ხელმძღვანელობდა და მისი მწვრთნელობით ეროვნული ნაკრები 2020 წლის ევროპის ჩემპიონატზე საუკეთესო 10-ულში მოხვდა.